გამარჯობა, მე სოფია ვარ. 22 მარტს საქართველოში ზოგიერთ რეგიონში დაფიქსირდება დროგამოშვებით ღრუბლიანობა, წვიმა და მთაში თოვლი. ზოგან მოსალოდნელია ელჭექი და ნისლიც. დღისით ყველაზე მაღალი ტემპერატურა, +21 გრადუსი, ქუთაისში დაფიქსირდება, ხოლო ყველაზე დაბალი ტემპერატურა, +5 გრადუსი, გუდაურშია მოსალოდნელი. რაც შეეხება ამინდს ქალაქების მიხედვით, პროგნოზი ასეთია. სოხუმი, +19 გრადუსი. ზუგდიდი, +16 გრადუსი. მესტია, +14 გრადუსი. ფოთი, +14 გრადუსი. ბათუმი, +14 გრადუსი. ოზურგეთი, +15 გრადუსი. ქუთაისი, +21 გრადუსი. ბორჯომი, +18 გრადუსი. ბაკურიანი, +9 გრადუსი. ცხინვალი, +17 გრადუსი. გორი, +18 გრადუსი. გუდაური, +5 გრადუსი. თელავი, +20 გრადუსი. რუსთავი, +18 გრადუსი. თბილისი, +16 გრადუსი. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.